ჩემი გოგო. ეხა ნაძვის ხეს აგიწყო. და ეგ ოთახში დაგიდგა, იმიტომ რომ შენ რაღაც ძალიან გამიზარმაცდი, აღარ დგები, აღარ გაილახები იცოდე. მითხარი რამე? ზარმაცდები? ხო, დედიკო, ზარმაცდები, ხო, ძალიან, ძალიან. მიყვარხარ ძალიან. რამდენი წლის ვარ, აბა მითხარი? 85-ის. მე ხო. მე ცოტაა ძალიან. ცოტა არ არის. ცოტა. ახლა ნაძვის ხე დაგიდგა და უნდა წამოგახტუნო და გაცეკო. კიდეწელი შენ. ნაძვისხეო, ნაძვისხეო, აბა ლექსიც მითხარი გეტა. მითხარი ზოდა მშვენიერო. როგორ მინდა შენს გარშემო ვიცეკო და ვიმღერო. გახსოვს ეს ლექსი დედიკო? აბა კი, გირეძელი მისი, გირეძელი. ჩემი გოგო.